საღამოშვიდობის მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ გუშინ გსურდა ჩაგვეწერა ვიდეო ეთერი ბატონ შალვა მაღრაძესთან ერთად, ჩემ მეგობართან ერთად, მაგრამ რაღაც ტექნიკური პრობლემების გამო შეუძლებელი გახდა ეგ ყველაფერი და შევეცდებით დღეს. იმედია ინტერნეტი არ გვიღალატებს, იმედია ყველაფერი კარგად იქნება და იმედია დღეს მოახერხებთ ვიდეო ლაივის ჩაწერას, ტრანსლაციას. დავილოდები ბატონ შალვას, ბრძენი კაცია, ნაცხოვრები ადამიანია, რო იტყვიან. მის სიტყვას, მის აზრს დიდი ძალა აქვს, დიდი ფასი აქვს და მე პირადად ძალიან დიდ პატივს ვცემ, არა უბრალოდ იმიტომ, რომ ჩემი მეგობარი არის, კარგი ქართველი არის, კარგად მოაზროვნე ადამიანი არის და ნამდვილად ის ადამიანი არის, რომლის სიტყვასაც ფასი აქვს. აი, მე მგონი ბატონი შალვა არის კავშირზე. მოგესალმები შალვა. შემომთავაზე ლაივში ჩართვა და ან მე გამოგიგე უკაცრავად. ცოტა უფროსი თავის წარმომადგენელი, ცოტა გვიჭირს ეს ტექნიკური საკითხების მოგვარება. მოვედი. გამარჯობა ძმა, უშიდობა მოგცეს, ღმერთმა გაგიმარჯოს. ბატონ, როგორ ახარ? და ვიცი, ერთხის დღეში ვარ, ძმა, მაგალი შეშინებული ვარ მე. დაასე, დაცო, რამდენიში და რა ხდება ეს? მეთქი ნელ-ნელა, ძმა, რამოდენიმე რამემ შემაშინა და ძალიან სერიოზულად. დემოკრატია ჯერეთი განსაცდელშია. ამერიკა აღშფოთებულია, ევროპა შეშფოთებულია. რაღაც უბედურობა გვაქვს, მაგრამ ჯერჯერობით ვიყურები ორი ხელი, ორი ფეხი მაგდა. ნუ რა ვიცი, ახლა დაშე რა მოხდება, არ ვიცი. ბოდიში ბატონო შალვა, სანამ დაიწყებდეთ ამ ყველაფერზე, ერთი რაღაცა მინდა გითხრათ. რუსეთშიო შევდივართო და მე 3 დღის წინ შევედი აქ შუა ევროპაში, რუსეთში. 3 დღის წინ მიიღო საფრანგეთის სენატმაც დაადასტურა ქვედა პალატის მიღებული აქტი, ეგრეთ წოდებული რუსულ კანონთან დაკავშირებით და მე ჩელიაბინსკში ვიმყოფები ახლა ალბათ და თქვენ ალბათ ნოვოსიბირსკში ხართ. ან შეიძლება მე ახლა არხანგელსკში ვარ, არხანგელსკში. აა, თქვენ არხანგელსკში ხართ. Ну, საკმაოდ ძველი მანძილი ქონია ერთმანეთს. მირნი არის ყველაზე სევერადვინსკის მაღლა, მირნი არის, რაკეტები მიფრინავენ, მოფრინავენ, აი ზუსტად იქავარ. რა არის ისიც, რა არის ისიც? მე დედის ძმა, ბიძა ჩემი ცხოვრობდა არხანგელსკის ობლასტში, ველსკში, დაახლოებით 18 ველსკში. ველსკი, იქ მესამე მეგობრო. ხო და მეორე ნახევარი რუსი ყავდა. ხო და არ ვიცი, ასე მგონია სტუმრად ვიმყოფები ბიძაჩემთან ამ კანონის მიღების მერე და არ ვიცი, რადგანაც არხანგელსკში ყოფილხართ, გისმენთ ბატონო შალვა, რა ხდება არხანგელსკში? რა ამბები? შე, არა, თავიდან რა მინდა ახლა როგიცხა, ჩემო ერმილე, სახუმარი არაფერი არ მაქვს, როიცოდე, ძალიან დაძგუნული ვარ, ცოტა შეშფოთებული ვარ ამ რელიგიის შესახებ. აი, შენ როიძახოდი, რომ პავლე ბზურაბიშვილის უსაყვარლესი სტუდენტიაო? არა, დიახ, ის უსაყვარლესი სტუდენტი კი არ ყოფილვარ, სერიოზული პაციენტი ყოფილვარ, როგორც ირკვევა. გაგანია, სიზოფრენია მქონია, მკვეთრად გამოხატული ხედველობითი და სმენითი გალუცინაციები და მე რომ მეგონა რომ რაღაცას კითხულობდი, თურმე მეჩვენებოდა და რომ მეგონა რომ ვიღაცა სასულიერო პირები რაღაცას 5 წლი და თვალი რო გავახილე, პირველად რაც დავინახე ბათუმში იტალიურ ეზოში ვიზდებოდი, ეს იყო ხატები ცავსე ორი ოთახი, რატო ბათუმის ესე იგი დაფრადიდებული ეკლესიის წინამძღვარი იქ ცხოვრობდა და იქ გავიზარდე ფაქტიურად და ეკლესიაში და მეგონა რაღაცა ვიცოდი და ქურმე აბსურდია. კაი, დაუბრუნდები ახლა. არა, ბატონო შალვა, ერთ რაღაცას ვიტყვი. ანუ ბავშვობიდან ბნელი ყოფილხართ. ხო, ესე იგი.
ბნელი არ იჩება ჩვენ. ხო, ანუ შავბნელი, შავბნელი. ჩვენ სადა სარკაზმი, იუმორი, შავი იუმორი უფრო ესმით რა. ესე გავიგეთ ხო? უკუნეც ხლიაჩი ვიყავი თავიდანვე, რომ დევიბადი ასე უკუნეჩი ვიზდებოდი და ვიზდებოდი და რაღაც იქნა ახლა რაღაცა გავიცი ახლა. ევროპა რამე და უკვე რაღაცა მთელი კარგი ახლა გავანებოთ ამ ხუმრობას აღარ არის ხუმრობის დრო მე მგონია მე არაფერი სასიხარულო ჟერჯერობით ვერ ვხედავ რო არ მოგეთქვი მე შენ იცი რომ მიყვარს რა გენიოსების აზრების გარჩე ხმარება გადა იმისთვის რომ იმეს თავი მოვაწონო ან გენიალური აზრები ძალიან ხარტია, ასეთი ლამაზი. არა, უბრალოდ ის თავისი არსითაა გენიალური და ყველა ენისისთვის და ყველა დროისათვის ჩემი აზრით აქტუალური და მისაღები. ამიტომაც აი მე არაერთხელ აი დაიყო შეგაიგაცო. არა, მე გასაგებია კატონი არა ვარ, კარტაგენი უნდა დაინგრესო, მაგრამ მაინც მიყვარს ხოლმე აი სოკრატეს ამ სიტყვების გამეორება, რომ ერთადერთი რაც ზუსტად ვიცი, ვიცი რომ არაფერი არ ვიცი. შემდეგ არამთავრებს სოკრატე აგზელებს, მაგრამ ბევრმა ესეც არ იცის. ეს მე ჩემმა მეგობრებმა ნახეს ორიგინალში ბერძნულად გადამითარგმნეს და ნამდვილად არის ეს გაგზელება, ნამდვილად აგზელებს სოკრატე ამას გაიგე, მაგრამ არის რამოდენიმე თურმე ნიუანსი ისეთი ერთი ორი საკითხი ამ პარტნიორებაში მოჩამომართვე, რომელშიც მე არ ვეთანხმები კაცობრიობის ერთ-ერთ უდიდეს, შეიძლება უპირველეს გენიოს სოკრატე და მხარეთ ვაცხად. აი ნამდვილად, აი თელის გუანა მე ამას არც ხუმრობ, არც საზღადაოდ მაგსაქმე და არც არ საერთოდ არ ვარ. მე დღეს რასაც ნახე, ჩემთვის არავითარ აღფრთოვანებაში და ევფორიაში მე ნამდვილად არ ვარ. პირიქით, მართლა დაბრუნული ვარ უცოდე აი ნარდა გიოვნე და რომ თუ ახლოს მომავალს ეს მე წლებზე აღარ ამსაქმე უახლოს წლებს ხელი ქართველი ერთ განა გაპიარებული და გაფეთიშებული ჭეშმარიტ და ეროვნული ძალა ერთად აღდგა ერთ მუშტად ერთ სულ ერთ სპორტს და თავგამწირული ბრძოლა გამოუცხადა ბრელეთის ძალებს ხომ არ ვიცი ამ გლობალური ლიბერალიზაციის ამ შავგნელ ძალებს ჩვენ ქართველები როგორც ჩვენი სამშობლოს საქართველოს სახელმწიფო წარმომადგენელი ერი უახლოეს მომავალში არსებობა შევწყვეტ ეს მე ზუსტად ვიცი ჩემო ერბიტი რა აგრეთვე მე ზუსტად ვიცი ესეც არ მაქვს პირველად ნათქვამი რომ ჯალალედინის იმ ჯალათებს შორის რომელთა მახვილებს 100,000 ქართველის თბილისის სიცოცხლეს შეეწირა 1226 წელს უფრო ნამდვილად შეიძლებოდა ჩემი აზრით უფრო ვენახა გულმოწყარე კეთილი ფიშნიერი ადამიანი ვიდრე გერმანდელ ფინანსურ პოლიტიკურ სპექტრში შეიძლება აი წეშმარიტად გიცეული პატიოსანი ქართველი მამულიშვილის პოლკი აი რამოდენიმე აცლეულია უკვე ჩვენი სამშობლო მაფიოზური კლანების რომელიც რატომღაც თავის თავს პოლიტიკურ პარტიებს უწოდებენ ძორის ასპარეზად არის ქცეული. ძორისა, რომლის ერთადერთი მიზანს მხოლოდ და მხოლოდ პირადი მატერიალური კეთილდღეობისა და ძალაუფლების მოპოვების უზომო წყურვილი განაპირობებს, ხოლო რაც შეეხება ქართულ სახელმწიფოს და ქართველ ერთს, ზემოაღნიშნული კლანების ბრძოლა ის შედეგი მოუტანა, რომ საქართველოს სრული სახელმწიფოებრივი ნგრევის მსხვილის პირას მიიყვანა. ხოლო მისი სახელმწიფო წარმომადგენელი ქართველი ერი ფიზიკური და რაც თავარია სულიერ ზნეობრივი გადაგვარების ყოველგვარ დასაშვებ თუ დაუშვებენ ზღვას გადააცი. ამავე დროს მე მართლა მთელი გულით მოდიშვხვდი მაფიოზულ კლანებს. მასში არიან ნამდვილად არიან მამაცი ამაყი ადამიანები დონისა და კლანის მიმართ უღალატობის პიჩით კიცეთ შეკრულები. ხოლო ამ ზემოაღნიშნული პარტიების ეგრეთ წოდებულმა ლიდერებმა ჩემი აზრით დინესის ციხში მოახერხეს შეხვდება. ყველა ციხს აგებდეს ტოტიდან ტოტზე ხტომაში. დაშოკილია საციხვედი. შეიძლება ბარეკ ციხვების აქციებით ვიხილოთ როიცოდეს შიგადაში ჩემო ერთი. ამ უაღრესა ტრაგიკულ, აი კრიტიკულ ვითარებაში სასიცოცხლო და უცელებელი ერმილი რო ხელისუფლების სათავეში მოვიდეს ისეთი ძალები
რომელსაც სამშობლო სიყვარულის მისი მისთვის თავგანწირვის უმაღლესი სასწავლებელი წარმატებით დამთავრებული, ხოლო უმაღლესი პოლიტიკურ ელიტაში მსგავსი პროფილის, აი უიშვიათესი გამონაკლისის გარდა, ალბათ მსგავსი პროფილის ბავშვთა ბაგაჟიც კი არ უნდა. ზოგიერთ წარმოდგენას არ აქვს, რომ ასეთი პროფილი საერთოდ არსებობს. ხდები რასაც ვიძახი. ამიტომაც მე ცოტა კი ცოტა მე თავიდან შენს გამოსვლას რამოდენიმე იმას მოუსმინე. გადა არ მესიამოვდა ამათი კივილ წივილი და ჩხივილი რო გავიგონე, მაგრამ მოდი ახლა ამ რუსულ კანონზე ვილაპარაკოთ და მაშინ ახლა პირდაპირ. ჩემი აზრით ეს არის ძალიან უწელო, ძალიან სუსტი კანონი და ვერავითარ წინაღობას, ვერავითარ ბარიერს ვერ უქმნის ბოროტებისა და სიბირწის იმ ნიაღლას, რომელიც ამ გლობალური ლიბერალიზაციის ადგილობრივი ფილიალებიდან კასკადებად მოედინება. ეს კანონი ვერცერ შემთხვევაში ვერ ალაგმავს იმ გაათრებულ თავდასხმას, გაათრებულ შემოტევას დელეთის ძალებისა ჩვენს ქართულ იდენტობაზე, ჯიშზე და დილაგზე, რომელიც რეალობაში არსებობს. უბრალოდ იმედი მაქვს, რომ ეს არის პირველი მერცხალი და რატომ გას იმედი მაქვს მერთმა ქნას, რომ ეს იყოს დასაწყისი დასასრულისა, როიტყვია ხდები რასაც იტყვი. Ну შევხედოთ, აჟიმე მოვიდეთ, რასაც შეეხება ამ რუსულ კანონს. რუსული კანონი, აუ რუსული კანონი, პუტინის კანონი. მე გეტყვი, რომ პუტინმა რა კანონი მიიღო, თუ ვინმე საინტერესოა. პუტინმა 100 წლით გააუქმა ყველა ის არასამთავრობო, რომელიც ღიად, ცოტა შეფარულად აწარმოებდა სოდომის პროპაგანდას. ამავე პიდარასტების, ასე უკვე. ნუ ახლა, ნუ კაი, პიდარასტების, კაროჩე, აფიშირებას და ამას და სისხლის სამართლის. მე მგონი ახლა ხალხისთვის სოდომისტური ცოდვა რო პიდარასტნი ეს იციან, მე მგონია და ამიტომაც უფრო კარგად ესმით. აა კარგი კენა ცოდე. მაშინ მე სოდომისტურ სიტყვი შენ გადათარგმნი ხოლმე კარგი ნაწარი ესა. მე ბერძნულზე თარგმანს ხო, კაი და ამავე დროს სისხლის სამართლის სამართლებრივი დენა დააწესა იმ ფიზიკურ თუ იურიდიულ პირებზე, რომლებიც რაღაც ხერხით შეეცდებოდნენ მსგავსი არასამთავრობების შექმნას. ესე იგი, შეიძლება მისულიყვნენ ესენი რეში და პირდაპირ პეტროგაში ამოეყოთ თავს, გამიგეთ. საუბარია, ძამიკო, მხოლოდ და მხოლოდ პიდარასტობის, კაროჩე, პროპაგანდაზე. შეხედე, გამბაცი უკვე და ხო და ხო პროპაგანდაზე. იქ საუბარი რუსული მიწების გაყიდვაზე, ზმაო, საერთოდ არ არსებობს. ან რელიგიაზე შეტევა, მაგას მინგაბეთავს რუსეთში ქრისტიანულ რელიგიას, რომ ვინმე შეუტიროს. რუსეთში მილიონი დოლარი რო შეიტანო ერთ ჰექტარ მიწას ვერ იყიდი გენაცვანე. თუ რუსეთის მოქალაქე არ ახარ, ძმაო, სოფლიოში ყველაზე უფრო დიდი ქვეყანაა, იცი რა მხედა რუსეთი ტერიტორიულად, თუ იცი რამდენი? 17 მილიონი. მილიონ 100,000 კვადრატული კილომეტრი. ხო, არ ამთავრებიედა. შერვას 69,700 ეს აფხაზეთის და სამაჩაბლოს ჩაფი. ესე იგი, ბატონო შალვა, მაგიტო, ვინცა მიწის გაყიდვის წინააღმდეგი, ვინცა პიდარასტების წინააღმდეგი, ყველა არის რუსეთის აგენტები. გააგრძელეთ. ხო, მაგაზე ვიტყვი ახლა მე ვიდეო. თქვენ აზრი არ გაწყვიტოთ. მე ჩემ კომენტარებს გავაკეთებ. მე თქვენ გააკეთეთ, ამდენიც გინდა აკეთეთ. კაი, მაგაზე არ არის საუბარი. ამიტომაც ვინც მიწის გაყიდვის მომხრე არ არის და ვინც ტრაგის მიცემის პროპაგანდის მომხრე არ არის, ყველა რუსეთის აგენტებია. გავიგე მე ესე იგი, აგენტები კი აღარ ყოფილვარ, შეიძლება ითქვას, მაგრამ მე აღარ მიწეს რა ვიცი, ესე რეზიდენტები ყოფილვარ, შეიძლება ითქვას, ნუ
ოფილმაც ვაფშე რა ჩვენ აი არდევეზე მაგასაც ჩვენი საუბარი ხო აკლა რა მინდა რომ გითხრა როგორც აღნიშნე ეს კანონი არის ძალიან სუსტი მე ახლა შედარება მინდა გავაკეთო აი კი გული მოვხანა რაღაც დოზით რაღაცის დასაწყისია მაგრამ იცი რას მაგონებ აი მალინი ექიმი ვარ მე და ამიტომაც ასეთ შედარებას გავაკეთე. მალინიან ჩაი კარგია, როდესაც ადამიანი გაცილდება. ყველა რესპირატორული დაავადების საწყისი ფაზა, ოდნავ სურდო, ოდნავ ზედელი ხველა ცოტა კალიტკივა კარგია მალინიან ჩაის ზრიანი კილო ფეხების დათვლას, მაგრამ თუ ინფექცია ისეთი ფილტვებში ჩავიდა, ფილტვებიდანება შემდეგ ფილტვების დაშლადა ფიქრების განგრენა გამოიწვია რაღა დროის მალინიანი ჩაია ბავო ამ დროს უკვე საჭიროა რადიკალური ოპერაცია პულმონექტომია მისი ან ნაწილობრივ ან მთლიანი ამოკვეთა და შეიძლება ამანაც კი არ უშვებს ან მეორე აი უფრო აი ალეგორიული რო არის გაზაფხული 17 გაელოდა ხო გინახია ფილმი შტირლიცი რო არის იგი სტანდარტებში ურერი როა ვითომ და შავი, რა ვიცი, ტკინის ჯვარი და რაები აღარა. ეს რეალურად პროტოტიპი ყავდა მაგას. ისინამდვილეში საბჭოთა დაზვერვის პოლკოვნიკია, საბჭოთა კავშირის გმირია პოლკოვნიკი ისაევია და 53-4-ში გერმანია ეს რეალური პერსონაჟია. ატომბირთული იარაღი როგორ შექმნა? ამის ლომის წილის დამსახურება ამ პიროვნების ხები და ამავე დროს სეპარატისტული ზავი რო არ დაიდო იმ ფილმშიც კი არის ამ ალენდალესა და ამ ჰიბერის აგენტშორის ესე იგი მოკავშირეებსა და გერმანიას შორის აქაც ლომის წვლილი მიუძღვის ამ სტილს და წარმოიდგინე რომ ეს სტილიცი ან პოლკოვნიკი ისაევი გამოევლინებია თვითონ უშუალოდ მიულერთან ახლოს იყო რომ ჩვეულებრივად რომ კაროჩე გაეშიფრათ რომ ეს არის საბჭოთა კავშირის დაზვერვის რეზიდენტი. თვითონ დაკითხვაზე რომ ეღერები კი ბატონო რეზიდენტი ვარ ველავი ვარ უცხოური ძალის გავლენის აგენტი დღეს როგორცა უცხოური ძალის გავლენის აგენტი პარალელები გავაკეთე რეზიდენტი იყო მაგი იყო რაც იყო ხო გისმენ კაცო ისე რა რო გეკეთებიათ მისთვის ესე იგი მერსედესი ყავდა ახლაც არ ვიცი ვას ისეთი მერსედესი ყავდა და როგორ დაესაჯა ამ მერსედესიდან რო ჩამოესვა ოპელზე გადაესვა ხდები რასაც ვიზახი და კოტეჯი ჰქონდა და კოტეჯი ჩამოეძია და 2000-იანი ბინა რომ მიეცა და კარგად იყავი რო ეთქვა და ასლავეთ ვიგო უცხო ქვეყნის აგენტი თუ შენ გახსოვს მე რო გამომაგდეს რატომ გასწაო მე გაშვებდე იცი რომელი კალვერა მე ვიყავი ან რომელი ბრიუსლი სიტყვაზე გეუბნები რაც იქივია და წივია იმათი იდეური ლიდერების ერთი 50% არის ჯდაძმო იქ მაშინ პარლამენტში შენმა მე ხო სორი ვარ 100% იყვენ მაგენ არა, ნუ 50% ხო მაინც იყო იმათი სიტყვაზე და ახლა კაკ მინიმუმ ვიზახი რა, არა მე კი არ ვიზახი როდე ყველა მაგედი იყო, მაგრამ იმათი შენ შალვა გამოვაგდენ და მე დავრჩი და მითხო გეუნები 100% იჯდა მაგენ. არა, შენ რას ვიზახი რომ ერთი ჭკუის ხალხი თუ იჯდა? რომ ყველა ლიბერალისტები რო იყვნენ? მაგრამ მე ვიცი რა ლაპარაკი. ქუაზი მე მაგას არ ვიზახი რომ ქუაზი არ გეუბნები ძმა, ერთი საქმის ხალხი იჯდას უყველა. მაგი ვიცი ძმა, მე სხვა რაღაცა ვთქვი, რომ იქ რახლა რო შეკრებილია თქვა, იმათი იდეური ლიდერების დაახლოებით დახევარი იქ იჯდა თქვა. მაგი მინდა თქვა, მაგრამ მაგენი რო ერთი მასტის ხალხი იჯდებოდა ვიცი. რომ მაგენი იყვნენ, გამიგე რასაც ვიცი. კარგი, გავანებო ამას თავი და მოდი ახლა ამ ჩვენს ახალგაზრდებზე ორი სიტყვით მე დაუბრუნდები კანონს. ჩვენს ყვარინდელ დღეზე, ჩვენს მომავალზე და
ამაზე მინდა ორიოდე სიტყვა, რომ თქვა, გამიგე რასაც იძახი. ახლა შენ წინა გამოსვლაში გაქვს ეს თქვი, რომ სადიყავით ეგაი დედმამიშვილო, როდესაც ქართული მიწების ტოტალური გასქიცება მიმდინარეობდა გადამთიალებზე, სადაც ათასობით ადამიანს ქუჩაში ღიაცის ქვეშ ყრიდენო, სადაც გააფრთხებული შეტევა მიდიოდა ქართულ მართლმადიდებელ რელიგიაზეო, სადაც სოციალური დაუცველები, რა ვიცი, 400 მარტო სუიციდის შემთხვევა იყო, რაც მე ვიცი. ახლა შენ იცი, რომ მე ამ საბანკო სამმართველო სისტემაზე 250 მეტი გამოსახლებამა გადადებული და რა ვიცი, ახლა ვიბრძოდი მიწებზე, მაგაზე მაგის არასამთავროების კოალიციის თავმჯდომარეობა. მე რატო არ გადმომიწვი კაბინეტი? მე მომბაძი არა. ვერ ვხვდები, რატო არ ვხვდები ამ სასტავში? 10 თეთრი გადმოერიცხა, ვინმე ჩემთვისაც არავი, 5 არასამთავრობოს კოალიციის პრეზიდენტი. გეტყვი. გეტყვი, ხო უნდა გითხრა, კაცო. იმიტომ რომ LGBT დროშა არ გეკავა ხელში და არ ძახუდი ლოვე. სიყვარული არის სიყვარული. ეს შეცდომა დაშვებული მაქვს, რა ბათალი მართალია ხო და. ახლა რა მინდა ამ ახალგაზრდებზე რო გითხრა? ეს რა მეფრინველი ფერმა ჩამოიყვანეს ევროპიდან, ეს ინვესტორებს საიდან ნახეთ ამდენი ფუნქები და ეს გასათქოვნად გამზადებული ვარიანტი. არაერთხელ დაჭიშნულები, მაგრამ ჯერ კიდევ გაუთხოვები. და უბრალოდ მინდა გამოვყო ერთი კრუხის გათხოვილი გერმანელი პოლიტიკოსების მიმართვა ახალგაზრდებზე. აი ახლა ხანდახან რო ვიძახი გათხოვილ პიროვნებაზეო, ისი სიტყვაობა არ მიყვარს. აი მაგალითად, სასტრებოს ეკიდი ღამე როგორ იქცევა, ნუ წრევას უზომავს, დემს უკეთებს, ფონენდოსკოპს, ნუ ათასი შეიძლება ხელოვნური, მაგრამ უბრალოდ რო წარმოვიდგინოთ, რომ ეს გათხოვილი პიროვნება ღამე რა დღეში, რას იალერსება, რას ეფერება, რას პოცდის ბოდიში, რას ლოკავს, მე ასეთი ხალხი როდევიდაყო რა გავაკეთო, ალბათ დევიმანები გევიქცები. ეგე და ეს პრუხი ჩვენ სასტიკადულო ახალგაზრდობას, ჩვენს კვალინდელს ეს მიმართავს. აქ ქრისტიანობა რა მართლმადიდებლობა, ვერ გევიგებ ამ მართლმადიდებლობის წინა ჩვენო ევროკავშირში შესვლა. ესე იგი ეს ქათამი შეურაცხყოფს, ამცირებს, აკნინებს ქრისტეს ჯულს, ერის თვითმყოფადობის საბეთ ბოდიში, მის უმთავრეს სულიერ ღირებულებას, იმ ძალას, რომელმაც ქემამდელობლამდე მიგიყვანეს თანაც საათ, ნინი 100 მეტრიდან დაშორებული იმ ადგილიდან, სადაც 800 წლის წინ 100,000 თბილისელი უსტად ჯულის შეურაცხყოფში რო არ შეერაცხოთ ჯალალედინის მახვილებს შეეწირა. შეგახსენებ, ჯულის გამოსვლას იქ არ თქოვდნენ. უბრალოდ უნდა დაებიჯებიათ, ფეხი დაეფუტხებიათ მაცხოვარის და ღვთისმშობლისადმე გაიარა და 100,000 თბილისელმა კალოჩენ სიკტილი ამჯობინა. და ეს იქ ბედავს ასეთ გამოსვლას და ეს ჩვენი ხვალინდელი დღე სასიკადულო ახალგაზრდა აშის გრიელით, ოვაციებით, აღტაცებით ხვდებიან ეს ის ახალგაზრდებია, რომელიც რამოდენიმე დღის წინათ 50 მეტრი დაშორების ქაშმეტის ეკლესიასთან და ამდგომის ფრინვალე დასავლეთზე სანთლები ხელში სასოებით სისკეპობილები მაცხოვარის მიმართ ლოცვას აღავლენდნენ. აი რას საზარიანი თვალმარცხო ნახეს ამდენი ახალგაზრდა ჩადიბან ბარათაშვილი ან ამდენი პავლიკა მოროზოვი. ხო ეს ჩვენ ხვალინდელი დღე არის ამით, ხო? არ მინდა მე ხვალინდელი დღის რო გაგვიცენდეს ასეთ საქართველოში და ესენი თუ მართლა ჩვენი ხვალინდელი დღე არის რა. არ მინდა რა. შალვა. შალვა, ახლა უბრალოდ ჩემი აუდიტორია არ მაპატიებს, რომ ერთი რაღაცა ვთქვა ბოდიში. ჩვენ ახლა რაც შენ ილაპარაკე მართლა მასია და მაგას ქვია ჯენზის თაობა. ეგენი ძახიან ჯენზის თაობა.
18-დან 27 წლამდე. რაშია შალვა საქმე, იცი? მერთმა დაგვიფაროს. ეგენი იყვნენ მარტო საქართველოს მომავალი. მე კონტაქტი მაქვს შალვა საზოგადოების ყველა ფენასთან, ყველა ასაკის ადამიანებთან, ყველა სოციალური სტატუსის ადამიანებთან და უბრალოდ არ შემიძლია რო არ თქვა, იცი? დავდები კიდე 13 წელი ჩემ გვერდზე. აშია საქმე, იცი? არიან. არიან ძალიან კარგი ახალგაზრდები. მე მაქვს პირადად კონტაქტი და არც ჯენზის თაობაში, ანუ ჯერ კიდე 15 წლის ბავშვი ბიჭები არიან და გოგოებიც არიან, რომლებსაც ეროვნულობა აქვს სულში და წერენ კონტაქტი მაქვს. მე ახლა ადამიანურად გეტყვი, რადონის მარტო ხელასული შეიძლება იყოს ადამიანი 40 თანატოლთან ერთად, რო საერთოს ვერ ნახავს და მე აგერ 38 წლის ბიჭს წერს, კაცს უკვე რაღა ბიჭს და სამშობლოს სიყვარულზე მელაპარაკება, ეროვნულ ცნობიერებაზე, იდენტობაზე და მე მინდა რომ ვთქვა, რომ მადლობა უფალს, ეგრე არ არის რა, ოდიან. ვერ მიშედ, ვერ გამიგე, მე გეტყობა. არ მადლობა, დამადლობა, გაგიგე. ჩვენ ესე იგი შემილება. არა, მე ხო არ გაწყვეტიებს, რომ ესენი არიან, მაგრამ ჩვენი ხვალინდები მომოვიდა. მე ხო არ გაწყვეტიებს, შენ მოლაპარაკო, კაცო. მე ხო არ გაწყვეტიებს, შენ მოლაპარაკო, მაცალ ერთი წუთი რა. მაცალე რა. წესიერი ბავშვები, დეცვის. მაცალე ერთი წუთი შედალოჩულო, მტერს ხარ ველაპარაკებ, ბუბანს ველაპარაკებ, მაცალე. მაცალე. ხო და ახლა დარწმუნებული ვარ, ეგ ოქრო ბიჭიც და არა მარტო ეგ, სხვა ზის და უყურებს ამ ჩვენ ვიდეო მიმართვას და როგორ არ არიან, უბრალოდ წარმოჩენილი არიან ესენი. მერთმა დაგვიფარო, რომ ერის სახე ეგენი იყვნენ. მაგრამ როგორც ოქრო არის ცოტა და დამალული, ისე არის ეს ოქრო ახალგაზრდობა, დამალული და შალვა, მე იმათი იმედი მაქვს, იმიტომ მაქვს იმედი და იმათი ფიქრი მაქვს იქიდან გამომდინარე, რომ ვიცი რომ ესეთები არიან და სანამ ესეთ ახალგაზრდობას უყურებ, თუნდაც 100-ში ერთს, მე მაინც ვიცი რომ ყველაფერი კარგად იქნება. მაინც გადარჩება საქართველო. იმიტომ რომ კარგად იცი, შენ რჩეულთა გზა ძალიან ძნელია და რთულია და ეს აღვირახსნილი ის მიშვებულია და მიშვებულია და არიან, მაგრამ და ერთი რაღაცა პლუსი მინდა კიდევ თქვა, თუ მოდიან დღეს ეროვნული ახალგაზრდობა, ძალიან ძლიერები მოდიან. ბავშვობიდან აქვს ჩაშტამპული ის, რაც შეიძლება ჩემ ბავშვობაში არ არსებობდა, ტრისნობა და მოყვრის უკვე გაანალიზებული აქვს და მე მინდა უთხრა აი ჩემ აუდიტორიას, ამ ვიდეოს მაყურებლებს, რომ მოდიან, მოდიან და ხელს ნუ შეუშლით ამ წეშმარით ახალგაზრდობას. რაც არ უნდა ეცადოთ, მაინც ვერაფერს ვერ იზამთ. ისინი ფანატიკურად შეყვარებული არიან საქართველოს და აუცილებლად მოვლიან და გაიმარჯვებენ. ამათ ესენი სოროსის იდეოლოგიით აღზრდილები, სად მივდივართ ევროპაში და წითელ კვერცხს რო აჭახუნებენ ერთი მეორეზე 10000 აჯოებს თუ გამორჩევით მკნელიაო და მოდიან ესეთები რა და მე ამით გული მინათდება. ბოდიში შალვა შეგაწყვეტი. არა, მაგ გასაგებია, მე როდესაც თქვი რომ ერთმა დაგვიფაროს ეს ჩვენი ფალინდელი მომავალია თქვა. ახლა მე ყველაფერს ვერ მოყვები. მე შენ ასე წერე და მე ზონაში მინახი ასეთი ახალგაზრდები, რომ ვაქტებოდი პოლიციას. ხები რასაც იზამ. ქართული მიწები შევინარჩუნეთ, სოფლები გადავარჩინეთ ამ ახალგაზრდებთან ერთად. და კიდაღამ სიცხრია დავგარეთ ამ ახალგაზრდებთან, რომლებსაც შენ ლაპარაკო. მე ვიცი რომ ესეთები არის. ამათ ხავს წარმოჩინებული რომ თითქოს ესენი არიან ხვალინდელი თქოს, მაგრამ მე თუ მაგის იმედი არ მაქვს რომ წესიერი ახალგაზრდებია აღარ საშველი, მაშინ სიცოცხლეს არავითარი აზრი აღარ აქვს. მაშინ ჩვენთან ერთად სიხლის ურამდე მისულ, აი ნუ ახლა როდის მოუყვები, აი ყველას აკაცას იშენ, მე შენ გახსოვს გენაცვალე რომ გითხარი ჩემო ერმილე რომ
ირლანდიის მაგალითი გითხარი, როგორ სწრაფად მუშაობენ ესენი, როგორ სწრაფად ახდენენ ახალგაზრდების ტვინის გამორიცხვას. მაგალითად, ორი წლის წინათ მე დარწმუნებული ვარ, ეს ლიბერალისტული ძალები ამის მეხუთე ხალხსაც ვერ გამოიყვანენ, მაგრამ დღეს ამდენი გამოიყვანენ. თუ რაიღაც რამე არ მოხდა, მართლა ქმედითი ღონიძიებები ასე არ არის გენერაციული. კიდევ ეს ინტერნეტი და ფეისბუქი კიდევ ბევრს გამოურეცხავ. მე არ ვიტახი, რომ არ დარჩება. რა თუნდა კაცო, შენ და მე რა უნდა ვთქვა იმის ფაზი? მათქოვასა არ დათქვა, სადაც ორი ან სამი ადამიანი შეიკრიბება ჩემი სახელითო, იქ მეც იქავარ მათ შორისო. მათქოვის სიტყვებია, ზოლეს შოულებ. მაგის თემიჩი ჩემძამია. ანა ამ ახალგაზრდებზე მინდა რომ ვისაუბრო. აი რა უნდა ესაუბრო ამ ახალგაზრდებს? მე ვიძახი ამ რომლებიც იქ არიან შეკრებილი. შეაგნებიო, სინდისი გაუგვიძო, გამორიცხულია. იმასა, რა თქვა მე, რა ქვია მას არისტოტელეს, არამზადა სინდისი რო სილა უნდა გააცნო. აქ ესეც არ მარტივ ვერ გააგვიძებ იმას, რა ბუნებაში არ არსებობს, შესაბამისად არასოდეს დაუძინო. ძალიან ერია შავი კატას ძელოთახში ძებდა და სასწრებით გამორიცხულია. მისი იყონა თუ შავი კატა ძელოთახში ოთახში საერთოდ არ არის. ო ხოდა. ამიტომაც მე ამ ხალხზე უკვე ჩემი აზრი გამოტანილია. მე მას ერთმა დაგვიფაროს, რომ ეს იყოს ჩვენი ხვალიდელი მომავალი და მე მასა დაწმუნებული ვარ, ეს არ არის ჩვენი ხვალიდელი მომავალი და შეხვდები. მე მიბრძოლია ასეთ ახალგაზრდებთან. შვილებს ფიცავს. და გამწირებია ისეთი თავგანწირული ახალგაზრდები მინახია. სხვადასხვა სახეჭიც და ბათუმში. გამარჯვია ამ ახალგაზრდებს. არის მაგას მინიტახის, მაგრამ არ ჩანან ყველანაირად დასუკეტავენ ზუსტად გული რომ მოვხარეს თვითონ ის ხელისუფლება. ეს ლიბერალისტური ძალები ყველა ტელევიზიებს არსად არ ჩანან. და გულმოკლულები არიან. ნუ კაი, არ მინდა, კაი, მაგას დავანებოთ თავი. კაი, რაც არის ესა. კაი, შემოვა, არ სიტყვა ეს კეთვი რა. ახალგაზრდებს დავიდანები. შენ ის იბრძნის კაცი, შენ ჩანხარსად მე. მე ჩანვარსად მე. შენ და ჩემზეა ლაპარაკი. რაღაცა გვინახია ამ ცხოვრებაში. Facebook-საც მიჭირს ლაივის ჩართვა. იმხელა ისა დადებული სპეციალურად, რომ არ გაზიარდეს 100 ადამიანს, არაც და 36000 გამომწერი ყავს უბრალოდ მარტო ჩემ გვერდზე. არა ჩენენ ძმაო თუ არა? არა, იმიტომ რომ არჩანენ. ამაში ეს. გისმენ შალვა, გააგზელე ბოდიში, ხანდახან კომენტარებს გეტყვი და არ გეწინოს შემოძნო. ერმილე, ერმილე, ერთ რაღაცას გქვი რა. შენიცი ასეთი არსებობდა ორგანიზაცია წინააღმდეგობის მოძრაობა. შემდეგ პატრიოტთა ალიანსა თუ გადაგეცდა. ჯამბული იყო ასეთი გამცემლიძე, დაიცავი სიცოცხლე, იურა ვაზაგაშვილი იყო და ჯამბული გამცემლიძე მიგვიყვანა მე და ჩემი მეგობარი. ახლა უყურებს ის ამ გადაცემას და ჩემი და იურას ფრიდანო ამორპიროვნებაზე გეუბნებითო, რომ ისე შეგიძლია ენდოთ ამათო როგორ ჩვენო, მე და იურა ვაზაგაშვილი, ჯამბული ეუბნება გამცემლიძე. და გავხდი წინააღმდეგობის მოძრაობაში 17 კაცი თლიანი. თავიდან მომდე 17 კაცი ვიყავ. გამიგე რასაც ვიზახი. ამ დროს ტელევიზიაც გაიხსნა და ამ ტელევიზიას მე ღია კარის დღე მქონდა. სანამ ნაციონალები იყო, ყირაზე გადავდიოდი. ხსნები რასაც ვიზახი, მაგრამ შემდეგ რომ მოვიდე ნაციონალები და შემდეგ რომ რაღაცები ვერ გავიგე და რაღაცები შეკითხები დავსვი, ისე გადამე და ობიექტივის კარები, რომ საერთოდ ახლოს არავინ არ მიმეკარა. რეზე ჩხეიძე პირადად ქართულ ტიპში და ჩამაბარახს უბრალოდ გადაცემა საიდბირის საქართველოს. ყირაზე გადავდიოდი ერმილე, ყირაზე, რასაც მინდოდა გაცილა ყველაფერი, ვინ გამედავდა. ახლა რეზე ჩხეიძეს ჰქონდა ის ავტორიტეტი. გარდაიცვალა რეზე ჩხეიძე. ეგრევე ულტიმატუმები, ეს არ თქვა, ის არ თქვა, ეს არ თქვა, ის არ თქვა. მე მამაჩემი სამჯერო და გასულ ეს არ თქვა, ის არ თქვა. თუ ჩემი მახარ და კარგად იყავით, რომ ამდენი წამოვე. იგი ისევე როგორც ქვემო ქართლში, საერთოდ პრობლემაა.
კავკასიაში გითხარი ერთხელ ვიჯექი ერთ არ ორჯერ ვიჯექი მაგრამ ერთხელ ამია მე და ეს თაკო გასიანი ნუ არიცნობი გოგითხარი ნემი ვინ ჩამოაყალიბა შარტოვას მოადგილე იყო და სვანთა ბატალიონის ხელმძღვანელი იყო ეს თაკო გასი აგერ ახლა მოკდა კოვიდს მე და მაგი ხოდა დავით ბაშო გამოსვა განა მე არ მიყვარს მაგრამ მე ასე არ მიყვარს ასეთი რაღაცე შეძოთ ვინც უყურებდა კავკასიას შესამჩნევად იცის რომ სპექტრი აუცილებლად მეორე დღეს მეორდებოდა აუცილებლად მეორდებოდა მეორე დღეს თითქმის და არქივში იდებოდა წამომდექი კედისკენ მოუწოდე და ბოლოს წამომდექი და ქართული მიწების არა ამას ყოველ გადაცემას ასე ამთავრებდი რომ ქართული მიწების გასწრების გამო სააკაშვილო ჩემი ხელით უნდა ჩამოგახდო 2010 წელი გენერალი ერგენი და ყველა ამას ვერ გამდავდა ამის თქვა როდესაც ეგერ უყურებ შენ მეგობარია ან დამემოწმე იაგო ან ფირო ვიტყუები ფირო მაგ როდესაც გამომაჩილა გარეთგისი და იაგო გამომაჩილა აკომპარდია მანქანით არ ხარ თუ კი მაგრამ ასეთი გადაცემის მერე ორი თავი ხო არ გაქვს მანქანას რომ გადააფრთხე ქუჩაში კარგად გამი იყვნე ხალხის კარგია რომელიც მარტო თავი ხონდა და რომელიც ჩარეთხეთ რომელსაც გული მოუკლეს შენისანები და შენისანები დევრიანი გამიგე ერგილე რასაც გეუბნები მე ეს არ მიქნს მე უმადურობ ამ ხელისუფლების არ მიქნს გამიგე ეხლა რომ ნიანგისრემლებითო დაიწეს პირილი არ მინდა მე მაგას არ მე სხვა თანაზე მინდოდა ეს არ მინდა მე საერთოდ ხელისუფლებაზე ვისაუბრო მე ამ კანონზე მინდა რომ ვისაუბრო და დავამთავრე ბოლო ჩემი ასა ჩემი როგორც ქართველი როგორც ქრისტიანი და პიროვნების რომელსაც ნაღდათვა იმის პრეტენზია რომ პატრიოტი მე ნუ რაღაცა მაქვს რო პატრიოტი ნაღდათ მოვიხო ამ ყველა არასამთავრობოს განა ნატვარა სამთავრო ან აი ამ აი როგორ გითხრა ამ LGBT განა მარტო არასამთავრობოს ყველა პოლიტიკური ორგანიზაციის გაუკეთა ხოლო მათი ზოგიერთ მას კი იციან ეს არასამთავრობების საქართველოში საიდან დაიწყო ეს ყველაფერი ეს ყველაფერი დაიწყო რესპუბლიკური პარტიიდან მერეცო რესპუბლიკური პარტია იყო კიდევ ნაციონალების დროს ყველაზე უფრო ნეგატიური და ყველაზე უფრო ანტიქართული პარტია ზუსტად ისინი თავის რეკომენდაციებს თავის ანალიზებს აგზავნიდნენ ოკეანე აუ წვედა ინტერნეტის. ალო. შალვა. აი სამწუხაროდ მე მგონი აგვიწყდა კავშირი შალვასთან და არის. თუ ახლა ამას თანამედროვეობის პარტიზანობა არ ქვია და ახლობებით, აბა რა, რა ვიცი, რა უნდა უწოდო. ვეცდებით აღვადგინოთ კავშირი ბატონ შალვასთან. სამწუხაროდ ვერ ხერხდება. აი ეს არის ჩემოკარგებო, ახლა თქვენ ხედავთ ათელ მაგალითს იმის, რომ ელემენტარულად საუბრის საშუალებას არ გვაძლევენ. ელემენტარულად აზრის გამოხატვის ჩვენ ვართ ტოტალიტარული რეჟიმის პერიოდში. აი მსგავსი აი რა გითხრათ, იცით? იციან ხანდახან თქვა, რომ აი კომუნისტების დრო ხო არ არისო და ბოლშევიკების დრო არ არისო და
მე მინდა გითხრათ, რომ იმ კომუნისტების პერიოდში თუნდაც 37 წელს გამამტყუნებელი განაჩენები გამოდიოდა 93.3%. ამათ ხელში ამ სოროსელების დატრენინგებულ ქვეყანაში გამოდიოდა 99.7% გამამტყუნებელი განაჩენები. აი ეს არის დღეს საქართველო. აი ამათ ხელში არის საქართველო. და ესენი გველაპარაკებიან ჩვენ დემოკრატიაზე, სიტყვის თავისუფლებაზე, ყველაფერზე. აჯანყება, ამბოხება, ამათ წინააღმდეგ მიუღებლობა და ამას ვინ აკეთებს ყველაფერს? აი შიგ ევროპული დემოკრატია, შიგ ევროპული ნატო, შიგ ევროპული კვატო და ასე შემდეგ. აი ამ დღეში მიმყოფებით. ახლა თუ შეძლებს ბატონ ინშალოა შემოსვლა სიამოვნებით დავამატებ და გავაგრძელებს ვიდეო ლაივს, მაგრამ რაღაც მეჭვება, იმიტომ რომ ბლოკირებულია ადამიანები პრაქტიკულად. და დღევანდელი კანონი, რომელიც იქნა მიღებული, რომელიც ძალიან არ მოწონს სოროსელებს და არ მოწონს ამ შიგ და პრო დასავლელებს, მე პირადად იმიტომ მომწონს, რომ აი კანონი კი არ მომწონს, კანონი უნდა ითვალისწინებდეს ბევრ რაღაცას, მაგრამ აი ეს პირველი მერცხალი, რაც წესი და რიგით უნდა გამოფრენილიყო და მოფრენილიყო საქართველოში, იმიტომ მომწონს, რომ აი ამ ნაგვების, აი ამ ნაგვების აპოკალიფსი შეიძლება დადგეს. ამათი დასასრულის დასაწყისი შეიძლება დაიწყოს და ეს იქნება ქართველი ერის ბედნიერება. ამათ გირჩევნოდეთ ყველა და ყველაფერი. ასეთი საზიზღარი, ჯოჯოხეთი, როგორიც თბილისში ხდება ამ არასამთავრობო ორგანიზაციების სახით და თანამდებობით, ასეთი არსად არ ხდება. ეს უნდა აილაგოს. ესაა მეხუთე კოლონა. ესენი არიან მოღალატეები, ესე ჩამოყალიბებული მოღალატეები. ელემენტარულად უბრალოდ ვერ ვახერხებთ, რომ ინტერნეტ ჩართვა გავაკეთოთ. აი ეს არის სხვა არაფერი. ძალიან სამწუხაროა ეს ყველაფერი და რა ვიცი, ნახოთ, მომავალში იქნება მაინც შევძლოთ. თუმცა ინტერნეტის და ეს ფეისბუქის ამათი კონტროლის სივრცეა კონკრეტულად თამარა კინწურაშვილის და სხვა ნაგვების, რომელმა ნაგვებმაც ტოტალური კონტროლი დაამყარეს საქართველოში და არ უაძლევენ ელემენტარულად აი საშუალებას იმის, რომ თუნდაც ვიდეო ლაივი მოახერხოთ და ჩავწეროთ. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, მაშინ დაგემშვიდობებით, რა ვქნათ. არ არის ეს ჩვენს დამოკიდებული, ეს არის რეალობა, ეს არის რეალური სივრცე და რეალური სამყარო და დამწუხაროდ ასე ხდება. უფალი იყოს სრულიად საქართველოს და ქართველი ერის მფარველი და ღმერთმა გაგვაძლიეროს ყველა და ვიცოდეთ მტერი ვინ არის. ყველა ეს შიგ ევროპელები, ყველა ეს პრონატოელები და ყველა ეს კვატოელები, ესენი აბსოლუტურად ყველა არიან საქართველოს მოღალატეები და დაუძინებელი მტრები, უსამშობლო ადამიანები, რომლებსაც ფულის იქეთ არანაირი სიწმინდე არ გააჩნიათ. ღმერთმა დალოცოს საქართველო და გაგვაძლიეროს აი ამ ასეთ ურჯულო, ასეთ დაუნდობელ და ესეთ ბოროტ ტერთან ბრძოლაში. სამწუხაროდ გაგვიწყდა ლაივი. კარგად ზანდებოდეთ, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის და ბოდიში ხდით, ეს ჩვენზე არ იყო დამოკიდებული.